გვანაყურებთა ახალ სექსაძე. მკვლელობა ფონიჭალაში შეყვარებულთან შესახვედრად საცხოვრებელი კორპუსიდან გასული 17 წლის გოგონა ცეცხლსასროლი არაღით დაჭრილი იპოვეს. იგი ორი დღის წინ საავადმყოფოში გარდაიცვალა. გარდაცვლილია მისი 21 წლის შეყვარებულიც. არასრულწლოვანი გოგონას ოჯახის წევრები დარწმუნებულები არიან, რომ ყოფილმა შეყვარებულმა ეჭვიანობის ნიადაგზე ჯერ გოგონა მოკლა და შემდეგ თავი მოიკლა. მკვლელობის ადგილზე ნაპოვნია იარაღი, რომელიც უკვე გარდაცვლილ ეჭვმიტანილს ეკუთვნოდა. ფონიჭალაში მომხდარი ტრაგედიის შესახებ ვცლად 9 საათიან გამოშვებაში. ძალიან ხშირად ყამათობდნენ ხოლმე, შორდებოდნენ, რიგდებოდნენ, შორდებოდნენ, ისევ რიგდებოდნენ. რაზე შხუბობდნენ, ეს არ ჩაიცვა, ეს მაიკა არ ჩაიცვა, შენ დიშვილთა რატო გადახვედი, მეზობელთა რატო ახვედი, ჩადი ემსაჩის სახში.